საქმეზე ბოლო ზეპირი მოსმენის შემდეგ სტრასბურგის დიდი პალატის მოსამართლეები სათათბიროდ გავლენ და რამდენიმე თვეში დასაბუთებულ წერილობით გადაწყვეტილებას გამოაქვეყნებენ. თუმცა მანამდე როგორია ქართული მხარის მოლოდინი თბილისში გაკეთებულ განცხადებებს ანა პროლოძე გაგვაცნობს, რომელიც ახლა პირდაპირ ჩაგვართება ანაკისმეთ. მთავრობის წევრებს მოლოდინი აქვთ, რომ საბოლოო გადაწყვეტილება აგრესორის გამტყუნებით დასრულდება. საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან იზოლებით გადაადგილებულ პირთა განსახლებისა და ტოლთა მინისტრი ამბობს, რომ სტრასბურგის სასამართლო გვერდს ვერანაირად ვერ აუვლის იმას, რომ რუსეთმა 2008 წლის ომით დაარღვია ადამიანის უფლებები და ეს ფაქტები დღემდე აქტიურად გრძელდება. სოზარ სუბარი ნდობას უცხადებს სტრასბურგის სასამართლოს როგორც ყველაზე მაღალ და ავტორიტეტულ საერთაშორისო ინსტანციას და იმედი აქვს, რომ მისი მიუკერძოებლობის, დამოუკიდებლობისა და სამართლიანობის გადაწყვეტილების შეუძლებელია სხვა ტიპის გადაწყვეტილების მიღება, იმიტომ რომ აქ არის ძალიან კაფეოდ დადასტურებული ეთნიკური წმენდა, აქ არის კაფეოდ დადასტურებული ადამიანების წამება, მკვლელობები, ღირსების შემლახავი მოყრობა ქართველი ჯარისკაცების თუ რიგითი მოქალაქეების მიმართ, ნგრევა და შეგნებული დაწვა სახლების რო ადამიანებს არ კონდეთ იქ დაბრუნების საშუალება და პრაქტიკულად საზღვრების გავლება ადმინისტრაციულ საზღვარზე. შეუძლებელია სასამართლო მიიღოს რამე გადაწყვეტილება თუ არა ამ შემთხვევაში აღიარება ადამიანის უფლებების დარღვევის და აგრესორის გამტყუნების. საქართველოსთვის სასურველი გადაწყვეტილების მოლოდინი აქვთ პარლამენტში, რომელიც 2008 წლის ომის დროს ადამიანის უფლებების მასშტაბური დარღვევის ფაქტებს ეხება, როგორც საპარლამენტო უმრავლესობის, ისე ოპოზიციის შეფასებით შეუძლებელია, რომ სხვაგვარად დასრულდეს. რუსეთი არის აგრესორი, რომელიც პასუხისმგებლობას ვერ გაექცევა, ასეთია შეფასებები საკანონმდებლო ორგანოში. ყველამ ვიცით, რომ რუსეთი არის ოკუპანტი და რუსეთს ეკისრება სწორედ პასუხისმგებლობა ადამიანის უფლებების დარღვევაზე, რომელიცაც ჰქონდა ადგილი 2008 წელს და რომელიც სამწუხაროდ დღემდე გრძელდება ოკუპირებულ ტერიტორიებზე. ყველამ ვიცით, რომ ადამიანის უფლებების მდგომარეობა არის ნამდვილად კატასტროფული ოკუპირებულ ტერიტორიებზე. ადამიანებს იტაცებენ, ადამიანებს კლავენ, აწამებენ, რომ არაფერი ვთქვათ სხვა უფლებების შეზღუდვაზე. ამიტომ ვფიქრობ, რომ ჩვენ ძალიან კარგად გვაქვს არგუმენტირებული რაც შეეხება მტკიცებულებებს. მისასალმებელია თუ საბოლოო ჯამში ხელისუფლება მოეგო გონს და იგი რიტორიკულად უკვე აღიარებს, რომ ომი 2008 წელს დაიწყო რუსეთმა. ეს ადამიანები წლების წინ საპირისპიროს საუბრობდნენ და სიმართლე არასოდეს არც ერთ დროსაც და სივრცეში არ დამალულო და დარწმუნებული ვარ იქნება შესაბამისი სამართლიანი გადაწყვეტილება მიღებული საერთაშორისო სასამართლოს მიერ. ველოდები მხოლოდ ერთადერთ სწორ გადაწყვეტილებას. აქედან გამომდინარე, რომ ვართ მართლები, სრული შანსი იმისა, რომ სტრასბურგის სასამართლო მოვიგოთ, ოღონდ თავარია საქართველოს ხელისუფლებამ ნამდვილად წარადგინოს ყველა ის მტკიცებულება, რომლის წარდგენით შესაძლებლობაც საქართველოს როგორც სახელმწიფოს ჰქონდა. ერთადერთი პრობლემა და ერთადერთი წუხლი, რაც მე მაქვს, არის ჩვენი ხელისუფლების შინაგან მგზავრობაში ბოლომდე და ნამდვილად დაუპირისპირდეს რუსეთს იმ ნაწილში, სადაც ამ დაპირისპირების საფუძველი არსებობს. იმიტომ რომ ჩვენ გვესმის ერთი მხრივ ხელისუფლების წარმომადგენლების განცხადება, რომ საქართველოს დაიწყო 2008 წლის ომი და მეორე მხრივ ეხლა უკვე გაცხადებები, რომ რუსეთი 2006 წლიდან ემზადებოდა საქართველოსთან ომისათვის. მართალ გონჩი ამბობენ, რომ რუსეთის გამტყუნების შემთხვევაში მთავარია ვალდებულებების შესრულება, რომელიც მოპასუხე მხარეს დაეკისრება. ხელისუფლება ვარაუდობს, რომ ეს არ იქნება მარტივი და მოკლევადიანი პროცესი, თუმცა მათ იმედი აქვთ, რომ საბოლოოდ საერთაშორისო ზეწოლა შედეგს გამოიღებს და მოსკოვის მომხდარზე პასუხისმგებლობის აღება მაინც მოუწევს. მადლობთ ანა, ეს ანა ბროლაძე იყო.